Christe Yardga. Christe Yardga. Christe Yardga. Sahelita, Mamisata, Dazisata, Dazmidisa, Sulisata, Trentanar Smerti. Christe Smir, Savarello, Christi Annebo, Dano Dazmano. Mogesende Batrum. Maschor is Skinuali Argo, Messaris, Huelazep, Skinualet, Vesa Sauli, Naskisha Uzlia, Adamianma, Izeimos. Samsuharu, Magram Paktia. From აღდგომიდან ამაღლებამდე ყველა დღესასწაული რომელიც კი დანაჩინდა ეკლესიამ სამწუხაროდ არის მოქცეული აღდგომის წყინვალების ჭრილში ეს შეეხო გიორგობას თქვენ იცით რომ გიორგობა როგორ უღიმღამოდ წარიმართა ჩვენს ქვეყანაში ეს შეეხო نيكოლოზობას და კიდევ თუ კი რამე დღესასწაული იქნება ეს შეეხება და ბუნებრივიც არის და ყველაზე წყინვალება და სიდიადე არის აღდგომაში მაგრამ თუ ჩვენ გულით, სულიერებით, თავდაბლობით და სიყვარულით ვიზეიმებთ აღდგომას, სად არ ამგონია, რომ ჭდილში მოექცეს სხვა დღესასწაულები, იმიტომ რომ წმინდა نيكოლოზი, წმინდა გიორგი და სხვა ყველა დიდი წმინდანები არიან პატარა-პატარა სხივები იმ სიდიადისა, რომელსაც ღმერთი ქვია, იმ სიყვარულისა, რომელსაც ჩვენ ვადიდებთ და ვეთაყვანებით, მაგრამ თუ ჩვენ ვართ ფარისევლები და მწიგნობრები, მე დღესასწაულენი, ეს იგრძნობა კიდეც, იმიტომ რომ აღდგომის შემდეგ ყველა ეკლესიაში ნახევრდება ქრისტიანების რიცხვი. ვაი ჩვენს სირცხვილს, ვაი ჩვენს სულიერებას. მე პირიქით მგონია რომ უნდა იყოს მთელი მარხვა რომ სული და გული ის ხალხიც კი ხანდახან აჩრდილებივით რომ გამოჩდებიან ხოლმე ეკლესიაში ახალ მთვარესავით. ისინიც კი რომ არიან ეკლესიაში და აღდგომა ღამეს რომ დაუმსახურებელ ზიარებას იღებენ, გაქრებიან ხოლმე ლანდებით. აი მე გახსოვთ ალბათ რომ გამოვაცხადე რომ ვინც კი მოხვედით, მოდით ეზიარეთ და აღსარება მერე მითხარით მეთქი და აღსარებაზეც კი არ მოვიდნენ, ისე მოკურცხლეს ეკლესიიდან. და მერე გვიკვირს რომ რატო ვართ ამ დღეში ქართველები, ქრისტე, რატო ვართ აი ამ მდგომარეობაში, რატო გვებრძვიან ამდენი მტრები და რატომ არის რომ სახელად დავჩით ქრისტიანები ჩვენ მხოლოდ. ეს რომ ასე არ იყოს, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ სული და გულით უნდა ვიზეიმოთ, ჩვენს გულებში უნდა ვიზეიმოთ ყველა ის წყინვალება, ის სიდიადე და იმ დიდი თუ მცირე წმინდანის ხსენების დღე, აი როგორიც არის მაგალითად წმინდა نيكოლოზი. ცოტა შორიდან დავიწყებ, როგორც ჩვევია, ანტიკურ ხანის ერთ-ერთი ლეგენდა, ერთ-ერთი გმირი იყო, ლეგენდარული გმირი იყო ჰერაკლე, თქვენ იცით, ჩვენში ჰერაკლე მოდის აქედან სახელი. მან ცნობილია, რომ მან 12 დიდი სასწაული და გმირობა მოახდინა. და ეს ერეკლე როცა მიდის რომ სასწაულები და თავგაზდასავალი უნდა გადახდეს მას, ორი ლამაზი ქალწული ქალბატონი შეხვდება გზაზე. ერთს ქვია არისია, მეორეს ჰედონია. ეს ძალიან საინტერესოა, ბუნებრივია, წარმართულია ლეგენდა, მაგრამ ყოველგვარი რაღაც გარკვეული სიბძნე მაინც მოგეხსენებათ, რომ არის გაფანტული, ასე თქვა ბერძნული მითოლოგია იქნება თუ სხვადასხვა ერის ისტორიული იგივე ჩვენი ზღაპრებიც. და ჰერაკლეს ეუბნევიან ამირჩიე, ან მე, ან მე, ანუ ან არისია, არისია ეს არის სათნოებად მოყარეობა, ანუ სიკეთე, შვენიერება და მეორე ჰედონია, ჰედონური ცხოვრება, აგიგია ძალიან ბევრი ადამიანი ეწევა ჰედონისტურ ცხოვრებას. ანუ ამ სოფლიური ცხოვრება, სილაღე, განცხრომა, ლუარსაბიზმი და დარეჯანიზმი მოკლედ რო გითხრათ. ჰერაკლეს გონიერება აღმოაჩდება და აირჩევს, ასე თქვათ, არისიას, ანუ შვენიერებად მოყარეობას. რუსულში, სლავიანურში ეს სამწუხაროდ ძალიან ცუდად ითარგმნა. იქ არის დაბრატალუბიე. დაბრატალუბიე სლავიანურად არის არასიკეთის მოყარეობა, არამედ შვენიერებად მოყარეობა, რაც იგივეა ბერძნულში ფილოკალია. კალია, ეს აღარ გეგონოთ ახლა ის წვანე ის რო არის წერი. არამედ ეს არის მშვენიერებად მოყარეობა. და ქართულში ეს ითარგმნა როგორც მოგვიანებით უფრო ითარგმნა როგორც მშვენიერებად მოყარეობა. ვინ არის მშვენიერება? ვინ არის სიკეთე? ვინ არის სიყვარული? თუ არა ღმერთი? ანუ ესე ვთქვათ, აი ამ ლეგენდით ჩვენ შეგვიძლია მივხვდეთ, რომ ჰერაკლემ ჭეშმარიტება, ანუ ღმერთი აიჩია ქვეცნობიერად და ჩვენც აი ამ ჰედონისტურ ცხოვრებაში, აი ამ ამყაყებულ ცხოვრებაში, რომელიც დიდი მორევის სახით ძალიან დიდი უფსკრულისკენ მიექანება, უნდა ავირჩიოთ ფილოკალია. და შემთხვევით არ ქვია,
იმ მართმადიდებლური წიგნების კრებულს ფილოკალია, ანუ სათნოებად, შვენიერებად მოყარეობა, რომელშიც არის გადმოცემული წმინდა მამათა დარიგებები და სწავლებები. და თუ ჩვენ ეს არჩევანი გავაკეთეთ და თუ ჩვენ გვესმის რა არის ფილოკალია, რა არის შვენიერებად მოყარეობა, მაშინ უნებრივია აღარ უნდა მივატოლოთ დედა ეკლესია. დედა ოჯახი, ასე უწოდე მე ამ ცხინვალე კრებულს. იმიტომ რომ აი როგორც ჩვენს ოჯახებში მოდის ელექტროენერგია, მოგესალმებათ ესე უცბად არ მოდის, ხო? მოდის გარკვეული სადგურებიდან. ერთი დიდი ქვესადგურიდან ნაწილდება ყველა ოჯახებში ელექტროენერგია. და თუ რომელიმე ოჯახს არ უნდა რომ იქ იყოს სინათლე, იმ ოჯახში იყოს სითბო, იქ ბუნებრივია უნდა გადაჭრა ეს ელექტროენერგია და იმ ოჯახში იქნება სიბნელე. ასე არის ძალიან ბევრი ჩვენი ოჯახი გადაჭრილი, ჩაჭრილი აქვთ მათ შუქი. ოღონდ არა ვინმე ჩაუჭრა, იმიტომ არ იხდიან, არამედ თვითონ ჩაუჭრეს საკუთარ თავებს და საკუთარ ოჯახებს, საკუთარ შვილებს, საკუთარ ნათესავებს ის ბრწყინვალება და სიდიადე, რაც არის ღმერთი. ამე თუ ღმერთი ბძანებს, რომ მე ვარ ნათელი სოფლისა, რომ ნათელი ბნელსა შინაჩანს და ბნელი მას ვერ ეწია. და აი ამ ნათლის წარმომადგენლები არიან სწორად წმინდა ნიკოლოზი, წმინდა გიორგი და მრავალი ის წმინდანი, რომლის სახელსაც ატარებთ თქვენ. თუ გვინდა ჩვენ, რომ ჩვენი ერი მართლა გავწმინდეს, თუ გვინდა ჩვენ, რომ ჩვენ მართლა ვცხონდეთ და ვიყოთ თავდაბალი და სინდისის მიერი ქრისტიანები, აუცილებლად ჩვენ თავში უნდა ვატაროთ ჭეშმარიტება, რომელიც არის იესო ქრისტე და რომელსაც ჩვენ თაყვანს სავცემთ სულითა და ჭეშმარიტებით. აი მომავალი კვირა ძალიან საინტერესო კვირა არის, მეხუთე კვირა არის უკვე სამარიტელის კვირა, უნებრივია მასზე იქნება ქადაგება, მაგრამ მე მინდა ყველას მოგახსენოთ, ხანდახან გვიყვარს ხოლმე ჩვენ ასეთი მოხიბლული გამონათქვამები, აქ ვიყავი, იქ ვიყავი, ათონზე ვიყავი, იერუსალიმში ვიყავი, ეხლა კაპადოკიაში მივდივარ, აი გარეთში ვიყავი, ცხეთაში ვიყავი, მადლი მივიღე. უყურებ ამ ადამიანს და მადლი კი არ მიიღო. უბრალოდ ამ პარტავნებაში გაიზარდა. და როგორ გაიზარდა, იცი? და რას ნიშნავს ეს? თუ შენ გინდა რომ მადლი მიიღო და თუ შენ გინდა რომ იყო მადლიერი და მადლისმიერი ქრისტიანი, უნდა ცხოვრობდე სულიერი ცხოვრებით. სულიერი ცხოვრება რას ნიშნავს? სულიერი ცხოვრება არ არის მარტო აღსარება, არ არის მარტო ზიარება, არამედ დღესასწაულებზე სიარული, არამედ სულიერი ცხოვრება ეს არის, რომ შენ კარგად ხედავ შენს გარკვეულ ცოდვებს, რომ შენ ებრძვივ ნებებს და შენ გინდა უკეთესი გახდე, რომ შენ ისწავლე ლოცვა. ეხლა მე გისვავთ კითხვას, რომელმა თქვენთაგანმა იცით ლოცვა? არც ერთმა აპირდაპირ გეტყვით, რომ ლოცვა თქვენ არ იცით. თქვენ კითხულობთ ლოცვებს, რომელიც გეზარება. ზოგმა უკვე ისწავლეთ ზეპირად, მაგრამ ჩვენ ლოცვები გვეზარება იმიტომ, რომ სულიერები არა ვართ. სულიერ მამებს და სულიერ დიდ მოძღვრებს ლოცვა არ ეზარებოდათ. ისინი 24 საათი, როგორც პავლე მოციქულებს, მარადის განუწყვეტლივ ადიდებდნენ ღმერთს. რატო? როგორც შეყვარებული გოგონა და ბიჭი ერთმანეთის გარეშე ვერძლებენ და 24 საათი ერთმანეთს ფიქრობენ, ასე შეყვარებული ადამიანი ღმერთზე არ ჭირდება მას თხოვნა, წაიკითხე ლოცვები, ეზიარები, მოხვალ და ასე შემდეგ. თქვენ რო გიყვართ ხოლმე, არა ვარ მზად, ვერ მოვემზადე, ვერ ვეზიარები. ერთმა მოძღვარმა თავისი მრევლი წაიყვანა ერთ-ერთ ტაძარში მოსალოცად და თვითონ რო შევიდა საკურთხეველში და მოვიდა ზიარების ჟამი, გამოვიდა და ეკითხება თავის სულიერ შვილებს, რომ ეზიარებით და ყველამ თავი გააქნია. წასულები არიან მოსალოცად. ეტყობა უკვე ავტობუსშივე და ეწყეს ჭამა, ბუნებრივია, ხო? და მეરે გაბრაზდა მოძღვარი და ეკითხება, რომ ქრისტე არავის არ გინდათ? და ყველამ როგორ არ გინდაო? ხო და ეგ არის ჩემო ძირფასებო ზიარება. ხო და ეგ არის სულიერება, ეგ არის ნიკოლოზობა, ეგ არის გიორგობა, ეგ არის აღდგომა, რომ ქრისტე უნდა გინდოდეს. და შენ ამისთვის მზად არ ახარ, მაგრამ შენი გული ყოველთვის უნდა იყოს ამისთვის, ამის მისაღებად. ზუსტად რო არა ვარ მზად და რომ არა ვარ ღირსი და რომ ცუდათა ვარ, მაგიტომ უნდა მივიღო ზიარება. მაგიტომ მინდა მხსნელი, მაცხოვარი, ჯვარცმული, განკაცებელი, განკაცებული და აღდგომილი ღმერთი, რომ ცუდათა ვარ, რომ დაცემული ვარ, რომ არ მაქვს სიმდაბლე, გარკვეულ ნებებში ვარ, მიჭირს ყველანაირად. ეს ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში არის ასახული. აი დღეიდან მაინც ვიფიქროთ ამაზე და თუ გვინდა რომ ჩვენ აღდგომის მერე ავმაღლდეთ, მე აღდგომა ამას გითხარით, რომ ყველა აღდგება, მაგრამ ყველა ვერ ამაღლდება. და იმ ყველაში ნუ მოუყვებით ჩვენ, იმიტომ ვერ ამაღლდება ის, ვინც აღდგება
ის ვინც აღდგება სოდვაში გარდასული, ისაც მრავალი უნებები ექნება დარჩენილი და თუ გინდათ რომ ვიყოთ ბედნიერი ადამიანები, უნდა განეშოროთ უნებებს. თავარი ბრძოლა, თავარი სულიერება, თავარი სიხარული, თავარი ბედნიერება არის ის, რომ ჩვენ დავინახოთ ყველა ის უნება, რომელიც შემოდის ჩვენში ყოველ დღე, ყოველ წამში და ყოველ წუთს და ჯურით, ანუ იარაღით და მადლით, მართლმადიდებლური სარწმუნოებით, სახარებით, წმინდა ზიარებით, აღსარებით, თავდაბლობით და უბრალოებით განვაგდოთ ჩვენგან. როგორც აი ნათლისღების დროს თქვენ აღთქმა დაუდეთ ღმერთს, თქვენი ნათლულების მაგივრად, თქვენს მაგივრად შეანერწყვეთ ეშმაკს. ყველას დიდი დამცირება, მე მგონი ეს არის, ხო? ადამიანს რო ანერწყვებდა. როგორ ფიქრობთ, ყოფილი სინათლის ანგელოზი, რომელიც იყო ეშმაკი, ერთ-ერთი დაცემული ქერუბიმთაგანი, იმ თქვენ შენერწყვებას გაპატიებთ? რა თქმა უნდა, არც პატიობთ. და ნათლობის შემდეგ როგორც კი გავა ის უფრო ალაგდება ხოლმე და ზოგი მთვრალი რო იძინებს და რა მდგომარეობაშია, აი მაშინ იწყება ხოლმე დაუნდობელი და სასტიკი ბრძოლა და ის ბრძოლა გრძელდება მეორეთ მოსვლამდე, სანამ ჩვენი სული ჯერ კიდევ რჩება სხეულში. მანამდე და არა აღდგომამდე, არა ამაღლებამდე ჩვენ რო გონია, რომ უკვე რაღაცა გავაკეთეთ, უკვე დავამთავრეთ და ეხლა მივეცემით ხოლმე მოლხენას და ეტარებაში ვიმყოფებით. აი ამ დროს ყველაზე კარგი ლუკმა ვართ ეშმაკის აღდგომის მერე ამაღლებამდე და მთელი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ აღდგომის მარხვაში კიდე რაღაც მობილიზება გაგვაჩნია, კიდე ცოტა ფართხალებთ. და როგორც კი აღდგომას ვიზეიმებთ და იწყება ბრწყინვალე დღეები, ჩვენში იწყება ბინძური დღეები, ჩვენში იწყება ამპარტავნების დღეები, ჩვენში იწყება სიამაყის და განკითხვის დღეები, რომ აი მე ვიმარხულე და თან ესე იციან ხოლმე, იცი როგორ მკაცრად ვიმარხულე, ბოლო კვირა არაფერი არ მიჭამია, ესე ვქენი, ისე ვქენი, იქ ვიყავი, აქ ვიყავი, პატრიარქის ხელიდან ეულოღია მივიღე. მაგრამ ამ დროს კვდება სიცილით ეშმაკი, რომ იმიტომ რომ არავით არის ჩვენში გარეგნული მდგომარეობის გარდა ქრისტიანობისა არ არის შემორჩენილი. და ამიტომაც ეკლესიამ განაჩინა ამდენი დღესასწაული. დღესასწაული არა შვებისა და ლხენისა, არამედ სულიერი ცხოვრებისა, ჩვენ თავში დანახვისა, ყველა იმ უკეთურებისა. აი პატარა რჩევას გაძლევთ, როგორც თქვენ კარგად ხედავთ თქვენ ოჯახის წევრებში, ცოლი ქმარში, ქმარი ცოლში და ძმაში და მეგობარი მეგობარში, ასე დაინახეთ თქვენ თავში თქვენი ცოდვები და ნამდვილად დამერწმუნეთ, რომ ძალიან ბევრი უნება იქნება აღმოჩენილი თქვენში და მართლა შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ სწორე ნაბიჯებს გადავდგავთ. მაგრამ არა, ქართველები განსაკუთრებით, ვერევით სხვებს, ვერევით ქართველებს, ვერევით ჩვენ ეგრეთ წოდებულ მტრებს, მაგრამ საკუთარ თავს ვერვერევით. ვერვერევით იმ მცონარეობას, რაც წმინდა ილია მართალმა ლუარსაბის და დარეჯანის სახით კარგად დაგვილაგა წინ. მაგრამ რა უყავით ილიას? შუბლი გაუხრიტეთ და დღეს აგერ ყავს ძალიან ბრწყინვალედ და ესეთი ხალხი, რომლებიც 24 საათი ფიქრობენ, როგორ დაგვამცირონ, როგორ ჩვენი ეროვნული ფასეულობები და ჩვენი ეკლესია როგორ გააშაყიდონ და ეს ჩვენი ყველა სიწმინდე და ჩვენი თურამე საგანძური შემოგვჩენია სანაგვეზე, როგორ მოისროლონ ან როგორ დაუფინონ უცხოელებს ფეხქვებს. აი თქვენ ნახეთ, რომ 17 მაისს პატრიარქის კურთხევით გამოვიდა რამოდენიმე ათეული მოძღვარი და რამოდენიმე ათასი ადამიანი. სად იყო ხელისუფლება, სად იყო პარლამენტარი, სად იყვნენ ზოგიერთი თქვენთაგანი თავიანთი ოჯახებით, ხო? ეს რაღაც ისეთი ხელოვნური ზეიმივით ვაქციეთ. მე არ მომეწონა მაგათ, ეგ იქ არ იყო თათ ერთობა. რაღაც ისეთი გამოსვლა იყო, რომ თითქოს ვიღაცას ვაშინებთ, თითქოს ვიღაცას დავანახეთ რაღაცა, მაგრამ ეშმაკმა ხო იცის კარგად ჩვენში რა არის და როგორ არის. ჩვენ ხო ვიცით კარგად, როგორი მეოჯახეები ჩვენ ავართ და როგორი ოჯახები გვაქვს ჩვენ. და თუ არ გვინდა, რომ მომავალ წელს ვიღაც ლგბტ-მა და გადაგვარებულმა ხალხმა კიდე გული გაგვიხეთქონ და შეგვაშინონ იმით, რომ ერთსქესიანთა ქორწინი იქნება და ვიღაც საცოდავი და ბნელი ხალხი გამრავლდებია ჩვენს ქვეყანაში, აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვინებოთ, რომ ჩვენი ოჯახები იყოს პატარა სხივები იმ დიდი ეკლესიის დისკოსი, რომელიც არის ერთი წმინდა სამოციქულო და მართლმადებელი ეკლესია. თორე ასე ძალით ჩვენ ტრანსპორტებით ვერ შეაჩერებთ ვერავის, იმიტომ რომ ოკეანესავით არის ესე ვთქვათ მოზღავებული და მათი ტალღებივით არის უკვე არაწმინდება, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაითრია არაწმინდება. თქვენ ხო უკვე ხედავთ, მოდი რა თქვა სიმართლე, ორი
ძალა, ერთი მასონიზმის სახით, თელ მსოფლიოს, ასე თქვათ, წალე კვითემუქრება, მათი განშტოებებია იეღოველობა, სექტანტობა, LGBT-ობა და მაიმუნობა და ტაკიმასხარობა და დარჩა ერთი პატარა კუნძული მართმადიდებლობა. სხვა მეტი არაფერი არ არსებობს. ამ ერთში, მასონიზმში, ან უღმერთოებაში, ამ სოფლიურობაში და გადაგვარებულობაში არის ძალიან ბევრი ძალები მოქცეული და ქრისტემ თქვა, რომ როცა მოვა ძეკაცისა, ვპოვებ კი დედამიწაზე რწმენას. ანუ რწმენა იქნება რამოდენიმე ათეულობით ადამიანში. და ეს რომ ასეა, ფაქტის სახეზია. ამიტომ ეს ასე იყო ყოველთვის და ასე არის ახლაც. და მე ვიღაც ლიბერალებს უყვირთ, რომ რა, მარტო მართმადიდებლები გადარჩებიან? რა თქმა უნდა, არა. მარტო მართმადიდებლები არ გადარჩებიან, მართმადიდებლებში გადარჩებიან სწორად მოაზროვნე მართმადიდებლები და ის მართმადიდებლები, ვინც მარტო მონათულები კი არ არიან, არამედ ისინი, ვინც სწორად ცხოვრობენ და სწორად ესმით რა არის კეთილი და რა არის ბოროტი, სად არის მადლი და სად არის უმადლობა. და მე ვფიქრობ, რომ აი ამ ცირე კუნძულზე პატარა ადგილი ჩვენს გვიკავია ქართულ მართმადიდებლებს და იმედი მაქვს, რომ ეს კუნძული გაძლიერდება და ამ კუნძულს ლოცავს და აკურთხებს წმინდა ნიკოლოზი, წმინდა გიორგი, წმინდა ნინო, თამარი, დავითი და გთხოვთ, რომ იმ კუნძულზე იყავით თქვენ. ამიტომ ნეტარი ავგუსტინე გვაფრთხილებს, რომ ადამიანი, რომელიც ეკლესიაში ამას მგელი, ანუ ის არაწმინდება, ის მასონიზმი და საშინელება ვერ მიეკარება, ვედარი იდეოლოგია თქვენ ვერ მოგერევათ, თუ იქნებით ერთგული მხედარი ქრისტესი, როგორც იყო წმინდა ნიკოლოზი და როგორც იყო წმინდა ნინო, წმინდა გიორგი და სხვა დიდი წმინდანები. ძალიან მიხარია ჩემოძირფასებულად დღეს მოხვედით, გახარებული განყოფოთ ღმერთ, მაგრამ თუ სიხარული მოდის ხარებიდან, ანუ მადლიდან, სიყვარულიდან და ღმერთიდან და ამ სიხარულით გეცხოროთ ორთავე სოფელსა შინა, ჩვენთან არს ღმერთი.